ივაგენი სადარაგვა გამორჩენილი აგერ დაბლა არიან სასტავი წინი და რატო უხდები არ ვიცი შემიძლია ესე ვქნა ორი შენე ჯენი და დავატირე თბილისი ჩამოხვედი და ნავაროჩინი ისინი არიან კაპეიშიკები აი და ორივეს გაუბოზე აი რა დამაპუტეს ყველაფერი სენ საკმაოდ ძლიერები არიან იმედია ახლოს არის გრეისი კერა და ვაფშე როგორ ჩავიდე დაბლა ვიცი ვა შედიდე და მოდი სერათ ვერ ხედავე ხო? ვა, Somber Smithing Stone. სწორია. მერე რა ვქნათ? აი, იქით არის ჩასახტული, ხო? ოი, მე კინაღამი ჩავობარდი. მიხლა როგორ არის საქმე? აა, აგერ არის Grace. უი, რა кайია. კარგი. აა, ალბათ საკმარისი მოგწვა, მაგ საკმარისი. აა. ძალიან არ მინდა დახარჯვა, მაგრამ. ხოდა არ არ და არა. არ ვიცი რა როჟა და ეხლა ვიცი. ოპა, და თან წავედ ერთმეინა და შეგი ამაზე არ გამოვა და ზოგვა.
ისო შენ სულელი ხო არ ხარ? Ես ռա Սուտա ցուդա թխեդավ Այս սոցիալ եղածը Սերբիա Ավոնա մեն պիտրավա բիլիցիքն է բոդա Վերը տեղիս դիգարով ուայ մեր ատողական խելա Եվ ծամի գենացուալ է Մանդի գավի Ադրաս է սախալի բողմ կոնդա գամոսացտելի Tavi zaman edildi ama Ara ekran da auto o gizli yunda o yuko Bak şöyle Bir şey üstüne Bir top çıkıyor ya tur ama Bak şey üstüne ara Gizli ya Ավիդ է մեր եմ խարես նախորախտել է Ոտսակար արի դադասար է ոտսակրում է Ակշեն իրա շուրը
o... Sak mı bam? Çocuğu biter. Tuvara mı çıtar o? Saçırı var. Eşe tutamayı kop. Au sada var ha. Ara tuvara ödeyip malı. Ale mogou deba se stali. Už jen čeky zlíám, osla. Peri ga mitav da, ara mana mak, to je sad pi. Šeni deda ova ti ide. Oji mi, sada će ova biti. Da, alba teha, nuz deo svoje lada, ova peri. Magoria ta setelos na altar davicep. Sva rame džobije gavaketo džer džobija, posto cavide virbino. Naho rames mi uagenova. Bosis kare kubara, işem kovuk. Evet, ben arka bundi tukan. Nu maşin, sevkinat. Ay, satsa kuydu. Next diyor. Iračeni dedas! Thank you.
Να μου ήγδε πιούτος. Και μην όλοι γλουνία οδηγό. Τέλει φωτά συμπέζει. Ο Άρβιτσις αξιέρω δύο ώρα έσαρει πρόβλημα. Δω άδεις μπουτσκάτσι. Τα τζέκι μπιτζο. Ωραία τα συντάω κάποια μέρα. Όψι έραλει πρόβλημα. Χαρά οκνάτ. Άρα έσγα σας πλέλη. Ακ με ώρε. Κρέιση ρε χαναρή. Μιλιόνι προσέντι με ώρε μπος. Ίσα με ώρε κάλεψη μποσία. This was supposed to be a dead end, I'm sure of it. What's going on here? A door from thin air. Well, stranger things happen at sea, so I'm told. But onward I shall go. I am the warrior Jar. Meomari Kotania. I was heading to Redmane Castle, on the southern edge of the scarlet, rot-blighted Caelid Wilds, where a festival is being held. Until I was stumped by that dead end. Didi Badloba, Zalian informatively. Opa, head out. Why, Cheryl? Cheryl, Φίλοντα τα μητσάους Σούλεμπι ρόγωτς τσάνσουέρα. Α, και είτε γάτο αρχτέμα, βέργα βίντε. Ζαλίαν, ζαλίαν, αρκούλη μπωσή ικνέμπα. Κέμι ζαλί πράγματσα μπτάρια. Ρόπι βερμό αστρό. Οπα. После так и дан сад. Сада. Акетарминда. Акет шейл рау. Аду. Раз були слопот. А то вообще не взгляда.
გადავედი, ალბათ ფეხით უნდა ავიდე, ახლა და ეს წითელი რატო? ოკეი, ამ ფეხით უნდა ავიდეთ, როგორც ჩანს. აა, ვიცი, გასასვლელი არ იყო აქეთ. ზონა აშკარად არ იყო საჩემო. ეხლა რა სიტყვია, აბა? შეიძლება გავიდე. ეს ადგილი არის, საიდანაც გამოვედით ბოლოს, მე მგონი. აი მეზ სასახლიდან და საერთაშორისო სასახლეში. არა, ეს გამახსენდა ახლა რაც არის. სუპერ არა ადამიანი. ჩონჩები არიან, ხო? ესეც არ არის აშკარად ჩემი ზონა. ერთი რაღაც მახსოვს, რომ Stormwell-ში რაღაცა იყო მიწის ქვეშ. მე მგონი ერთი ბოსი იქ დაგვრჩა და ფიქრობთ წასვლაზე. თუ დაბრუნებაზე. მაგრამ მანამდე აქ კიდევ ერთი ბოსია და უბრალოდ მინდა შევხედო რამდენად შესაძლებელია მაგასთან საერთო ის გამოყოფა. სადარება. ფერი იმაზეა დამოკიდებული. აუ. აუ. აჩქარია, ტიპი ამხელა მძორიჭ. გაჭირდება მაგრად. შენი დედა. არა. არ არის ჩემი ადგილი. ერთი დარტყმით რო გაქრობს, ყველაფერს ნიშნავს. ყველაფერს. კარგი ბატონო, კარგი. აი ეს რა არის, კაცო. წავედი მაშინ ისევ აქ. საიდან არის ნეტა დაბლა ჩასასვლელი იქ მიწის ქვეშ? არა, ეს არის გამოსასვლელი.
გადავიხედოთ. აქედან შესვლა უკან არ გამოდის, როგორც მახსოვს. Дальше, мне тогда. Ну да, я как-то чалыкнул. Да, ори старый, да. Ага, а я куке. Мемгони шельва, я кеден. Его сара. Диди хани хэти алис мэрэ. Да ахлэк дэйфти саатис мэрэ. А я сари адгели. Сайданац წესით უნდა მოვხვდეთ იქ სადაც ჩემ წარმოდგენაში არის რაღაც. Потому аж ай ра ხო ხედა რაღაცა არის. Маграм. Როგორ მოხვდე? Ай, ახაც უნდა ჩავხვდეთ. ეხა რა ქნა? Шели деда вот это. Рогорт час арбечведебуда. А мртла копила рагац. Так. Во, очахшен. Шени деда вот. Шени деда вот. Ай, да, так бы би хату. James Bond the big funny. Товари. Арис туара босси. Посявится, мара айс унда да вангриот, мара рогор не видим. Аванто, араванто. Учени деда. Гаваркот амас. Хоца იქნება дро. Эха унахот садварт да ра хтеба. Вот часовня ту ра, вер хедат.
უეჭველი ბოსია დაბლა, ხო? და უეჭველი მტარი ვარ, რომ ჩავხდები. Ну, ჩავხდები მაინც. აჰა, მოგითხარ. Ой, мне дедорарис. Куди? Ох, вы говорите, я мис. А то вам гамак парадок. Но проблема. Ара-ра, сули да асторем да. Вах, ты бату рарис. მოხდა, მაგრამ არაფერი არ ხდება. ვერ გავიგე. და მე წარი ვარ. ვერ ვიგებ რა ხდება. მოკლედ ალბათ 30 ჯერ მოვხდი ამ როკ მონსტერთან. გადაობა ის არის, რომ ბოსი საერთოდ არ არის. ხოდა ამ ხელა მახინა რომ გააკეთეს. კაი, ბოსი არ არის, არ არის. და ესეთი რთული მოსაკლავი რო არის, რაღაცა უეჭველი უნდა იყოს საინტერესო, ასე რომ განებებას არ ვაპირებ. და ერთი აზრი გამიჩნდა იქ ხეტიალის შედეგად. ჯერ მინდა რომ ჩავახციო იქამდე, რაც შეიძლება. კარგად. შენი ვითომ გაჭედილი იყო, მაკუებდი შე. ეს მინდა ვიხმარო. ოიმე, რას ვაკეთებ, არ მიჭირავს ის. ძალიან ჩქარა უნდა ვიჩალიჩო აღონთ. თუ რამე შანსი არის, რომ მაგარი მუშაოს. ეს საითარე აკეთ. ხო და ეს მჭერდება აუცილებლად. ეხა, ესა გაიჩითება. მაგრამ მე უნდა დავასწრო და თუ არ მეშლება, აქედან არის ასასვლელი. აი. ой, მე შენი დედა. მალე თორე ხან ერთდარკმაში მაქრობს. რა მხილა კიბეები? აი ეს დავინახე მაშინ ეს კიბეები. აჰა, ესეც ეს. ვახ. ეხლა ჩვენ უნდა ვიყოთ სიო იმა, ხო, სიონი რო დაუბრიდეთ, ხო? აქ კიდე ვიღაცა ის კი აღარ არის თვითონ, მაგრამ ეხლა გვინდა გასვლა აქედან და ისე ვიქმისვლა როგორმე.
Var maksops, var mukte ika egari problema. Neta ist liuti ar mušaops. Gasas aik a beuri balistebi roa imadgivas es ar ari egadgili au mara mand mokhvedra au moits ara akedan ar gvinda ცარ მახსოვს აკეთე საერთოდ რო არ ვინდა. ო! როგორ მოხდე იქ? ანუ როგორ მოხდე, კი ვიცი, მაგრამ ისე ვინდა მოხდე, რომ ის არ გამოვიყენო. აქედან ხო არის სადღაც მოსახვედრი არა იქ აუ შემიდე და
Ახო ვიცი რომ უნდა გადავარდე რა. აი ესე სად მოხვდები? აი იქ მინდა, აი დაბლა. აი აქ მინდა, ვახ შენ აქეთ არავიდა, აი აქეთ. ხა როგორ ქნა რო კისერი არ მოვიტე, ხო? არის ესეთი შესაძლებლობა, იმიტომ რომ ძალიან ახალი მეჩვენება. Ну, არის, კი, პრინციპში არის. აი ეს უფრო დაბალია იქ. Ну, просто вот ეს უფრო მაღალია და ამაზე თუ გადავრჩები რა. Опа. Да, опа. Ага. Пирда, ეხა ამაზე ტირილი, მაგრამ აქედან როგორ გინდა იქ მიახციო ჩემ? ამდენი წვალება მომიწევს. კარგი, ეხლა უნდა ვეცადო რომ ვაფშე გავიპარო უბრძოლველად. ანუ მიხვდით ალბათ, ხო, რასაც ჩალიჩო. მივდიო, ეხა ის ხო უკვე გამოსულია. ох შენი დედავატი. ну ეს ფაგზა არ იყო. ცოტა მანა მაქვს რა მე რო იყოს. მანას რატო ეძახი ამ FP-ს არ ვიცი. არა ეს არ მაწყობს აქედან ასვლა. აუ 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 იმანას დამინახა დედავატი რე. დაბლა ხდება. არა, ესე არ გამოვა, უნდა გავიქცე. და როგორ გინდა გაიქცე? ხა ეს გამოძრება კიდე. არა, სხვა გზა არა, უნდა გავიქცე. და აი ხა ვარ იქ, სადაც მინდა. აი მე რა, არ მოუკერა, არ მოუკერა. შენი დედაც. აი მე თუ გადავრჩე, უბრალოდ სასწაული იქნება. არ არსებობს და არ მომზდებენ რა, როგორ გამომეკიდებიან. და თუ ტყუილა ვიწვალე, გადაობა ის იქნება თუ ვერ მოუკალი ბოუთი. საიტარი აჰა აქ არის ეს ამ ხელა რაღაცას რო ვერ გაარკავ სახია ამა შემოგიშვა რამდენიო ვაიმე იმედია ესენი მეყოფა რაღაც მეყოფა თუ არა და მერე ჩავიდე უნდა და ხელი დავამთავრო. რაო, ე, გაიჭედე ჯიგარ.
this is all. Another bicho. Mogu da vam izdedac. Ajme. To je istu istoreke. Periodic, come a te, amici sui tuoi. Reigns of Death Pustule. Is that? Sorry. Raises vitality. Sits on the floor. London it. What's that? I'm just not good at looking. Sorry. Oh, rot shield gave up. Who should need to do it? Oh, it's Ramagari, that should be up. And Magari is a little more calit, you know. Oh, me get here. Ამის რედაქტირება მომიწევს კაი ხანი. იმდენჯერ გავჩერდი და კიდე ესა დანებებას ვაპირებდი ამის მოკლას თავს. იმდენჯერ გავაჩერე ჩაწერა და მე გავაგრძელე და კაროჩე. წერწუმსა ქედა თუ არ გავიდე. აქ დავხოცე უკვე ხო? Ahora me va a dar todo, vale, no. Ah, sí, ya se me salió. Uy, be. Sadme, y se te adquise, chaval. Da un pique de mí. Shemdek salto, videt. Neutralur adgivas, შენი არია. Რამდენი მაქისა? 6500, ეს 6000 ალბათ იმან დააგდო. დიდმა, მე კიდე ავტოვე იქ ერთი 3000-მდე. არა, მეტიც დავტოვე. It's you again. Always a pleasure.
Care to pet? We took your something about the howling. The howl of a wolf. In the Mistwood. I suppose he must still be skulking about. I know. Why not meet him for yourself? Next time you hear the wolf's howl, make this signal right under the source. Oh, don't fret. There is nothing to fear. I just have an inkling the two of you might hit it off. Finger snap, huh? I say goodbye for now. Kačem glisimas rogaige po aj signali mjeci orada daje bazre. Sada li haš finger snap. No, dajca. Čujem gvinda, finger snap, ali AS membroni, AS wave, AS AS. Kaj, zang, šrenjeri, ehla macabe. Ti rama interesevs. Sigi, tertmet, ali čem je tormeter bih ovo. Goodbye. For now. What's up, Edzma? What's up? Ara, roa, roa, tertmeti, roa, tskrada, atebi. What is it? Ah, bicho, azihar mainz chemi job, oila pers jobia, chemi, oila pae misgatualistine bitra. Anunda watrio, tsal, imistuis, tsal, imistuis da. Ицуало да, но магис нервები არ ამაკრა. ყოველ შემთხვევაში საჭიროებაც არ არის ჯო. Так. Сеги сад შეგვიძლია ახლა ჩვენ წასვლა, ჩვენ არ დაგვიმთავრებია. აი ეს ამ ტერიტორიის ათვისება. Доно მოვიფიქრო სად არის კაი აზრი წასვლა. Моклет а იმდენად სუსტი ვარ რომ უნდა დავიარო რაღაცები მოძებნო. გავაუმჯობესო ჩემი ნიუტები, ფლასკები მოვიმატო. და ასე შემდეგ, თორე ძალიან ჭირს. აი დავიწყო ხა იმას ფიქრობ. Sajjanda bashia es ruka. Mungone AS aris rukis asagebi tu aqs. Адекваторია, იმენა სუსტი ვარო. Вообще არ უთხდება და ასად ჯანდაბაში მივდივარ მოკეთ არ არის. როგორ ავიდეთ? ეს არის მართლა, ესე იგი ყველაფერს აქვს. აი მე. აუ ეს ნიამი დედა.
ახლა ჩავსულიყავი ჯობდა. ერთი აქეთ ავიხედოთ. Блядь, баллиста. Провокна. Не запирала, да? А ховерис близ баллиста. ისტარა უყურო რაღაცა. ой, მოიცაი golden city-ა, მაგრამ ოპა. ამო გამო აბა ჩემო ერთგულო ამონიკა ბიჭო სულელი ხო არა ხარ შენი კუნფუ პანდა დედამო
gradovi. Ეს კუბუქები თუ არ გავარკვიე რაშია საჭირო და გამოვიყენე. ჩამძრება შარვალი იმდენს ვათრევ. სასრული აუს აყოფილა სასრული. Я займу до срула, ще чатил. Ай, მოგორმასწრეთ, აი რა. Rodis me arisve nepšeni deda. Nakonda kalmadı. Bu bicho. Alo. Ash for bloody slash. Чем сосац исак? Ракуя, сисхлдена да. Амазе даваqeno, арада злиери исамак скилим. А, ба винахат. Dektus medallion left. Chemir, war mogti rats sastavulio. Na kuteti rari, mara left anu ar ari tliani. Zegna mak meore. Janda başıya. Çekarı. Ay. Para ertim akmadı da ay eseni. Blood rules. Thank you.
ბლად როუზ არსო ეს რა არის? ამათ მოუკლავთ ეს. Ну, короче,